პირველი მარტიდან ტაქსებზე ვაუჩერის გაცემა, რომელიც შეღებვისთვის და ინტერიერის ქიმიური წმენდისთვის იქნება განკუთვნილი, უკვე დაიწყო. სექტემბრამდე კი ყველა ტაქსს დედაქალაქში თეთრი ფერი უნდა ჰქონდეს, ყოველ შემთხვევაში მათ, ვისაც მგზავრების ქუჩიდან აყვანის სურვილი აქვს. ამასობაში სწორედ მათთვის, ვინც ამ შესაძლებლობის გამოყენებას და ამ რამდენიმე თვეში ავტომობილის გადაღებას აპირებს, მომსახურების სააგენტოში სარეგისტრაციო მოწმობის უფასოდ შეცვლას თავაზობენ. რა არის ამისთვის საჭირო? დეტალებში სულ მალე გავარკვევით. იმედა მაკასარაშვილი შინაგანსაკუთრებთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს დირექტორის მოადგილე შემოგვიერთდა საქმე ინტერიერის ეთერში. მოგესალმებით ბატონო იმედა. მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოით განმარტოთ ჯერ ის ვინც არ იცის რომ აუცილებელი არის მოწმობაში რომელიც მანქანასთან ახლავს ეწერო შესაბამისი ინფორმაცია, ეს არის ფერი და ასე შემდეგ. თუმცა ის ადამიანები რომლებიც ტაქსის მომსახურებას წევენ სექტემბრამდე ვალდებულები არიან რომ თეთრი ფერის ავტომობილის ფლობელები იყვნენ. დაახლოებით თუ გაქვთ თქვენ ინფორმაცია დარეგისტრირებული თქვათ ლიცენზიის მქონე ტაქსებიდან რამდენ სჭირდება გადაღება თქვენ ასეთ ინფორმაციას თუ ფლობთ? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მოგეხსენებათ რომ მერია პირველი მარტიდან გასცემს უფასო ვაუჩერებს იმ პირებზე, ვინც დარეგისტრირებულები არიან A ტიპის კატეგორიის ტაქსის დამცველებად და A კატეგორიის ტაქსებად ყავთ დარეგისტრირებული სატრანსპორტო საშუალებები და მათ უფასოდ ექნება შესაძლებლობა გადაღებონ თავიანთი სატრანსპორტო საშუალებები თეთრ ფერად, ასევე ჩაუტარონ სალონს ქიმწმენდა. და ის პირები, ვინც თეთრ ფერად მოახდენენ თავიანთი სატრანსპორტო საშუალებების გადაღებას, შინაგანსაკუთრებთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო სთავაზობს სარეგისტრაციო მოწმობის შეცვლას უფასოდ. ანუ ის პირები, ვისი იდენტიფიცირებას მოხდება როგორც რეგისტრირებული A კატეგორიის რეგისტრირებული ტაქსის ლიცენზიის მქონე მძღოლები და წარმოადგენენ თავიანთ სატრანსპორტო საშუალებებს გადაღებას უკვე თეთრ ფერად, ჩვენ მათ შევუშვით. ანუ უკვე გადაღებული უნდა იყოს ავტომობილი. ეს ეხება მხოლოდ ვინც უფასო ვაუჩერს მიიღებს თუ იმათაც ვიღაცა ვერ მოასწრო 10 ოქტომბრამდე, მაგრამ შემდეგ აიღო ლიცენზია და ის ღებავს თავისი ხარჯებით. არა, მომსახურების სააგენტო უფასოდ შეუცვლის ყველა იმ ტაქსს სარეგისტრაციო მოწმობას, რომელსაც აქვს A კატეგორია და მიუხედავად მერის მიერ გაცემული ვაუჩერის გამოყენებისა, თუ პირადი ხარჯით გაწეული შეღებვისა, მაინც შეცვლის სარეგისტრაციო მოწმობას უფასოდ მომსახურების სააგენტო. ანუ არ აქვს მნიშვნელობა გამოიყენა მერის ვაუჩერი თუ თვითონ თავის ხარჯებით შეღება სატრანსპორტო საშუალება. მთავარია აქ მოყოფილების კრიტერიუმს რომ მას ჰქონდეს A კატეგორიის ლიცენზია და იყოს A კატეგორიის ტაქსი და ასევე სატრანსპორტო საშუალება უნდა იქნეს წარმოქმნილი მომსახურების სააგენტოში უკვე თეთრ ფერად შეღებილი მისათვის. ეს შეთავაზება მოქმედებს ხო უკვე? დროდემდე გაგრძელდება, როცა შეთავაზება მოქმედია და მოგეხსენებათ რომ 2019 წლის 1 ოქტომბრისთვის უკვე თბილისში მოქმედი ტაქსები უნდა იყოს თეთრი ფერის. ამ პერიოდის განმავლობაში მომსახურების სააგენტო ყველა დარეგისტრირებულ სატრანსპორტო საშუალებას A კატეგორიად დარეგისტრირებულ ტაქსს შეუცვლის სარეგისტრაციო მოწმობას უფასოდ. 2019 წლის 10 ოქტომბრამდე, როგორც იცით, 17,000 სატრანსპორტო საშუალება იყო დარეგისტრირებული, იმის შემდეგაც რეგისტრირდებიან ტაქსებად და იღებენ ლიცენზიებს. ზუსტი მონაცემების დაზუსტება მიმდინარეობს მერიასთან, მიმდინარეობს მონაცემების გაცვლა, თუ რამდენ სატრანსპორტო საშუალებას მოუწევს უფასოდ სარეგისტრაციო მოწმობის შეცვლა. ამ ეტაპზე მხოლოდ ჩაცნობია. თქვენ გაქვთ თუ არა ცნობა სწორედ ამ ბაზასთან, ანუ სააგენტოს ოფისებს აქვთ თუ არა ცნობა ამ ბაზასთან, თუ რა დოკუმენტაცია უნდა წარმოადგინონ ადამიანებმა, რომლებიც ამ მომსახურების მიღებისათვის მომდინარეობს, იყოს თქვა ამობეჭდილი ფორმით ლიცენზია, რა თქმა უნდა თავის მხრივ ავტომობილის შესაბამისი საბუთი და თავად ავტომობილი, რომელიც არის გადაღებული. ანუ იმისაც შეიცვალოს სარეგისტრაციო მოწმობა უფასოდ, აუცილებლად უნდა იქნეს წარმოდგენილი ლიცენზია, რა თქმა უნდა, ლიცენზია უნდა იყოს მოქმედი და მანქანა უნდა იყოს წარმოდგენილი თეთრი ფერის. სარეგისტრაციო მოწმობის შესაძლებლად უნდა მოვიდეს აუცილებლად სატრანსპორტო საშუალების მესაკუთრე ან მინდობილი პირი, რომელზეც გაცემულია შესაბამისი უფლებამოსილების დამადასტურებელი მინდობილობა. წარმოადგინოს მანქანა მომსახურების სააგენტოს ნებისმიერ სერვის ცენტრში მის შეხედულების და შესაბამისად და ნებისმიერ სერვის ცენტრში მას გაეწევა უფასო მომსახურება.
ჩქარა და თქმა უნდა. მიუხედავად იმისა, რომ სერვის ცენტრებში ამ დრომდე საკმაოდ უხვად არიან წარმოდგენების ადამიანები, ვინც საკუთარი მართვის მოწმობის შეცვლისთვის გარკვეულ ვადებს იწვევენ. მოდი კიდე ეს შეხავ. ხალხმრავლობა იყო პირველ მარტამდე მოგეხსენებათ. ზოგ მარასად გაიგოთ ანუ იყო ინფორმაცია B კატეგორიის მძღოლებიც იყვნენ. ძალიან ბევრი ისეთი მძღოლი მოვიდა და შეცვალა თავისი მართვის მოწმობა, რომელიც ნამდვილად არ იყენებს იმ კატეგორიებს, რომელსაც ვადა ეწურებოდა. უბრალოდ აქ იყო პანიკური შეში იმის, რომ გაგვიუქმდება მართვის მოწმობაში არსებული კატეგორია, გამოცდას რა ჩააბარებს. გამოცდებით ფიქრობდნენ, რომ აღდგენა იქნებოდა შესაძლებელი. რა თქმა უნდა, ეს იყო მოარული ჯორები. არავითარი გაუქმება არ მოხდა რა იმ გამოცდის შედეგებისა, რომლის საფუძველზეც მათ მიენიჭა შესაბამისი კატეგორია. ამიტომ ის პირები, ვინც ვერ მოასწრო მაღალი კატეგორიების მქონე მართვის მოწმობის შეცვლა, ანუ საფრთხო სამგზავრო და მისამელიანი მანქანების კატეგორიების მართვის მოწმობის შეცვლა, მათ კიდევ აქვს შესაძლებლობა, დღესაც აქვს შესაძლებლობა, მომავალშიც ექნება იმის შესაძლებლობა, წარმოადგინონ ჯანმრთელობის ცნობა, პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი, მართვის მოწმობა და შეცვალა. განახლებული მართვის მოწმობაში უკვე აისახება ახალი განახლებული ვადები იმ კატეგორიებისა, რომელთა შეცვლაც მოხდება. დღეს თუ გვაქვს დაახლოებით სტატისტიკა, რამდენმა ადამიანმა მოახერხა მრავალჯერ გადადებული დედლაინში ჩატევა მაინც. დაახლოებით 90-95,000 მართვის მოწმობა იქნა მომსახურების სააგენტოს მიერ შეცვლილი ამ პერიოდში და კიდევ არის დარჩენილი ის ხალხი, მაგრამ ვფიქრობ, რომ აქტიური მძღოლები არ არიან ის ადამიანები, ვინც ეს მართვის მოწმობები არ შეცვალეს. ბატონო იმედა, დაახლოებით რა უჯდება, რა ხარჯს წევს მომსახურების სააგენტო, როდესაც იგივე ტაქსების შემთხვევაში უფასო შეთავაზებას აკეთებს, ეს ხო ბიუჯეტიდან მაინც ახარჯული თანხები არის, თუ გაქვთ დათვლილი, დაახლოებით რა დაგიჯდება? მოგესალმებით, სააგენტო არის საჯარო-სამართლიანი პირი და სააგენტო თავის შემოსავლებიდან ახორციელებს და ანაზღაურებს იმ ხარჯებს, რასაც წევს. აქედან გამომდინარე, ერთ სატრანსპორტო საშუალებაზე სარეგისტრაციო მოწმობის საფასური წარმოადგენს 35 ლარს და შეღავათი მძღოლს ამ შემთხვევაში ექნება 35 ლარი. ის დაზოგავს 35 ლარს. გაშნია რამდენი მძღოლი აიღებს უფასოდ იქიდან გამომდინარე? ხო, რამდენი დაჭირდება რეალურად? სატრანსპორტო საშუალებას დაჭირდება თეთრი ფერად შეღებვა და შემდეგ უკვე მომსახურების სააგენტოში წარმოადგენა და შეცვლა სარეგისტრაციო მოწმობის. მოგესალმებით, რომ ფერი ერთ-ერთი კომპონენტია სარეგისტრაციო მოწმობაში და იმისათვის, რომ იდენტიფიცირებული იქნას სატრანსპორტო საშუალება, ერთ-ერთი განსაზღვრულია ზუსტად ფერის არსებობა. ამიტომ მისი შეცვლა, როგორც კი ფერი შეიცვლება, სავალდებულოა სარეგისტრაციო მოწმობის შეცვლა. უნდა იქნეს წარმოდგენილი მანქანა მომსახურების სააგენტოში ჩაუტარდეს შესაბამისი დათვალიერება, შესაბამისი სამსახურის მიერ და შემდეგ უკვე მოხდეს ახალი სარეგისტრაციო მოწმობის დამზადება. ბატონო იმედა, საინტერესოა, გოცრავად თუ გაქვს სტატისტიკა გაუქმებულ მართვის მოწმობები ახსენეთ და ვინც შემდეგ თავიდან აიღო. აი 100 ქულა ვინ დაკარგა წლის განმავლობაში არის თუ არა ასეთი მართვის მოწმობები, ვინც შემდეგ მოვიდა და გადააბარა ეს გამოსდები. 2018 წლის გულის მოთხოვნა 2018 წლის პერიოდში ზუსტი მონაცემები არ აქვს, იმიტომ რომ ეს მომსახურების სააგენტოს პრეროგატივა არ არის და მომსახურების სააგენტო არ აქვს ეს მონაცემები, თუმცა გამოცდაზე გამოსვლელები იყვნენ, ვინც ცდილობდა უკვე ჩამოთვლილი უფლების აღდგენას, ვისაც ამოეწურა 100 ქულა. 100 ქულა დახარჯა? 100 ქულა დახარჯა. შეგინდა უბრალოდ იმის დემონსტრირება? რამოდენიმე სურვილი, რომელიც მოსახურების სააგენტოში მოვიდა იმისათვის, რომ გადაებარებინა გამოცდა და აღედგინა მათგან რამოდენიმე წარმატებით შეასრულა ეს ამოცანა და ზოგმა ვერ შეძლო, რა თქმა უნდა და ისე შენ ხა იმის დემონსტრირება შენ არ დაგიკარგავს. მხოლოდ ერთი ცდის უფლება აქვს, მხოლოდ ერთხელ შეუძლიათ გამოვიდნენ გამოცდაზე და აღადგინონ თავიანთი ჩამოთვლილი უფლება. ანუ მკაცრი წესებია მე აღდგენისაც და ის მინდოდა რომ ვინმე თუ არის ვინც 100 ქულა დახარჯა წლის განმავლობაში. არიან ესეთები და ესეთებიც არიან, რომლებიც ცდილობენ გამოცდების საშუალებით აღედგინონ ჩამოთვლილი უფლებები. გამოცდებთან დაკავშირებით აი ეს სიახლეები ხომ არ არის თეორიულ ნაწილთან ან პრაქტიკულ? თეორიულ ნაწილთან მოიხსენებათ ამ ეტაპზე ცვლილება არ არის, რაც შეეხება პრაქტიკულ ნაწილს, პრაქტიკული ნაწილი ის შემთხვევაში ჩვენ უკვე გამზადებული გვაქვს პროექტი ქალაქის რეალურ პირობებში მართვის უფლების პრაქტიკული გამოცდის მიღებასთან დაკავშირებით, როგორც ჩვენ ცნობილი აღნიშნული პროექტის განხილვა პარლამენტის მიერ მოხდება საგაზაფხულო სესიაზე და უკვე იქ მოხდება
ხდება ვადის განსაზღვრა, როდის მოხდება მომსახურების სააგენტოს მიერ პრაქტიკული გამოცდის რეალურ პირობებში მიღების შესახებ. ADB კატეგორიებში შეეხება მარტო არა, ეს შეეხება ყველა კატეგორიის სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლებას. საინტერესო. ძალიან დიდი მადლობა. დაწყებულ კიდევ ბევრ საინტერესო სიახლეს გავუზიარებთ ახლოს ბოლოში ჩვენს მაყურებლებს. იმედა მაკასარაშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს დირექტორის მოადგილეს მასპინძლობით საქმენდილის ეთერში. მხოლოდ შემიძლია ვთქვა, რომ თუ არ გინდათ რომ ასე ქულად დაგერგოთ ჯანმრთელები იყოთ და რა თქმა უნდა პრობლემები არ შეგექმნათ, უბრალოდ უნდა დავიცვათ წესები გადაადგილების და მოძრაობის და რა თქმა უნდა გაითვალისწინოთ ყველა მათ, ვინც შესაბამისად ცვლილებას აპირებს საკუთარი ავტომობილის ფერის რომ აუცილებლად და მიმართონ მომსახურების სააგენტოებს იმისათვის რომ შესაბამისი მოწმობებიც იყოს შეცვლილი და ამ შემთხვევაში 35 ლარის გადახდის ნაცვლად მომსახურების სააგენტო უფასო მომსახურებას თავაზობს ამ ადამიანებს.